დონატებთან გააჩერე იქ. დონატი უნდა იყიდო. დონატი. წვეზე შედი, პირველ ზოლში ჩადე იქიდან, პაურტიკი ჩაურცე და გადი რა. შეყვანე სოკოს. მაისურები გაქვს ხო? კი, 2 კიდევ სამხობჭე. კი, კარგი გოგო. ეს რაღაც უკვე მომწონს, აი. სხვა ვერ გაიგეს ბიჭო. შევიფიქრე ერთი კურტკაც ხარ წამოვიღო თქო, არა, საჭირო. შიგნია მთავარი რომ ეგრე იყო, თორე რომ გადახვალ თუ გინდა დუბლიონკა და დათვის ტყავი მოიწი. მარჯვნივ დაიჭირე ახლა, მარჯვნივ გადა პაურტი ჩავხდე. აუ ძალიან არ ჩანს ის რა ქვია სარკეებში. აი თუ იცი კი, არ გამოჩნდება. იმიტომ რომ კი, დაველოდოთ ახლა, გაი. გაიაროს და მე მეგონი უშლია, უკან დავიხიო. ხო, უკან ჯო. ცოტა უკან გამო. გაგიჟდა პოლიციელი რა შევია. უნდა შეგეტრიალები ახლა პოლიციას გამოვიში. გამოაჩი ტექნიკურად. ხო დავდიო. მაგას დამასწრებდი? კონცეფცია შეიძლება. მოიცი გავიდეს ეს და მე ჩაუ. კარგად იღებს მოკლა. ეს 21-ია და iPhone-საც ჯობია გადაღებაში. ქალებისთვის გათვლილი iPhone. აი გავიდა და ცალე აი ვის რა გინდა და ა? ხო, ჩაქრე. ხო, აი, თან ხარ? ამას არ ვაჩვენთ ისე. მისვინე, ეხლა იყიდე, რა ვიცი. შენთვის რაც გინდა და აი ყავა და დონატები. შენ რა გინდა? მე ვაფშტარ. ერთი ყავა არ გინდა? მაინც გადავდივართ და. შენ გადავიღოთ? არა, ჭამა არა. ჭამზე გაქვს დასვენილი. ოკეი, რა გინდათ? ხო, მე კაპუჩინო და ერთი დონატი მინდა, რა ვიცი, ნებისმიერ რა, აქედან გადაგიღებ პრინციპი. ხო, კურტკა. კი, დაიჭამა კურტკა. კაი თბილი კურტკა ჩანს, ხო? კი. ტელეფონი გადმოვართ. მე კაპუჩინო და დონატი ნებისმიერი შოკოლადის თუ. იმას არაფერი და შენ რაც გინდა, შენ რაც გინდა. თული ახლა ის ადგილი მან ხაი ორი კაცი რაღაც ყოფილი. მაგრამ ნუ ლაპარაკო მაინც, კი ნუ ლაპარაკო რა მაინც. დაზუებული. ვიცი რა თქმა უნდა. იმპოსიბლი გაფრთხილება. მოდი დაჯექი და მე გადადი რო გაამზადები. თორე გაიყინები. მოსტროებით ხა გავთიშა. ცოტა ვაშორა. ურებს არ მოინტერესებს. ხო ის სუსტად ვიცი. რა და ის ზედამზეთის არ არის, ზეთი არის. ხომ უნდა გატარო სადმე უფრო რა ცოტა ისე. აუ მე არ გამოვიშდი. და შეგცირდა ხო?
ესე გვაქვს ერთი ორჯერ კიდევ გადასახები რო იცი. ხო. არა, ეგ მაგარი იყო სასაცილო მომენტები. გამოვხდა დავაპაუსე. დაიცადე ეხლა მომისმინეთ ეხლა. ESP გაუჩიშოთ, შეიძლება ცოტა მუსიკა რო იყოს ჩართული ან თქვენ რომ დაიქნება. არა, მუსიკა პირიქით კოპირაიტია, რო იცი. გაითვალისწინეთ შეიძლება. მუსიკა არ შეიძლება ამოგიგდებს და კოპირაიტია მონეტიზაციაში ვერ გახდება. აი მე რას ამბობთ თქვენი? ანუ ცუდი წეებზე ეხლა შენ გარედან უნდა გადაიღო და ფანჯარა ჩამოწიეთ, ანუ რომ დავაფიქსირო, მეც გადმოვალ ვაფშე თუ გინდა. რა გინდა ბიჭო, ვერ გავიგე რას. გარედან გადაიღე და აღმართე, აი სადმე დაიცადე, მაგავს ვფიქრობ, მაგრამ რომელი აღმართე ეგ ვერ მივხვდი, იმიტომ რომ აქ ხეებია და მართლა არა ბიჭო, ეგეთი არ ვარ, ხუმრობ ხოლმე, მომეც ჩემთან და. კარგი, მოკლედ. გადაღება. ეს ეხლა მინდა შეგაშინო პატარა განამართლა ეგეთი ვარ. გან არ ვისწორებ ეს. ნუ მიშევეხამს. რატო? ავედით. დაიცა, ამ პროფილში კარგი ვარო ხო? ია, რა ვარ? არა, ხა. ვინ დაგიწუნა, რა დაგიწუნა, კაცო, უბრალოდ ხუმრო. როიცოდევია. არა, მართლა ჭირდება ეს მომენტი. თაზე შეიძლება ასვლას? ამას იცოდე ინგლისურად გადავთარგმნი და კის რო ამბობ ეგეც. ნათელი. ავიდეთ თაზე. მაგარი გორაკები არის. უკან უნდა გავუდგეთ. დაიცა, აქაც მაწყობს ეს პატარა გორაკი. იქით მე მეორე სტილის ვიდეო გადავიღოთ უნდა და იქით მე მეორე გორაკი. ეხლა ამან გაკრასკო თუ დაიწყო, იცოდე რომ ქალები უნდებიან 9 საათს და. არა. მოვით. ყველაფერს გექცევი ჩინელი, ერთხელ იტალიის მეტროში ვარ რა. შავდა რაღაცა ესეთი. ანუ უფრო დადგმული სცენები რა ესე რომ ვთქვა. ნახე ვიღაცა მუხლით და ახტა ვიღაცას შენ ვიდეოში. კიდე კაი არის. აი არა. უთხარი მე ამოვჭრი, მაგრამ ხშირად არის ხოლმე.